სახელითა მამისათა, და ძისათა, და წმენდისა სულისათა. ჩვენთან არს ღმერთი. დღეს ძალიან საყურადღებო სიტყვები წავიკითხეთ 60 ქულოდან, რომაელთა მიმართ მეხუთე თავიდან პირველივე მუხლია და სიტყვები ასეთია პავლე მოციქულის. და რადგანაც რწმენით ვართ გამართლებულნი და მშვიდობა გვაქვს ღვთის მიმართ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მიერ. და გრძელდება ტექსტი. ასეთი ტექსტი დაახლოებით შინაარსობრივად ჩვენ ხშირად გვხვდება რომაელთა და კიდე სხვა ეპისტოლეებში. რატოა საყურადღებო და მნიშვნელოვანი ხაზგასასმელი? ესე იგი, პავლე მოციქული რას ამბობს? რადგანაც რწმენით ვართ გამართლებულნი, ესე იგი, რწმენით ვართ გამართლებულნი და შედეგად გვაქვს მშვიდობა ჩვენი ღმერთთან, ჩვენ ღმერთთან, ანუ ჩვენსა და ჩვენს ღმერთს შორის რწმენის გამო რო გვაქვს რწმენა, მშვიდობა გვაქვს. და ეს ვინ მოგვიტანა? ჩვენმა უფალმა იესო ქრისტემ. რატოა მნიშვნელოვანი ეს? ამას თუ სწორი განმარტება არ მიეცა, პროტესტანტული მიმართულებით წავალთ, რაც დღესაც აქტუალურია, როგორც ხედავთ საზოგადოებაში და ხალხი ვეღარ ერკვევა, ვინ არის, როგორ არის, რანაირად უნდა გაიგოს ადამიანმა ეს მუხლები წმინდა წერილიდან. ეხლა, რადგანაც მე ვლაპარაკობ, ის არის ჭეშმარიტება არის თქო, ამას ვერ ვიტყვი ჩვენ. აბა რა არის მაშინ ჭეშმარიტება? რასთან დაკავშირებით არის ჩვენი სიტყვა ჭეშმარიტი მაშინ? ერთადერთი კრიტერიუმი არსებობს. საერთოდ, როდესაც ადამიანს ჩვენ ვესაუბრებით, ვინც არ უნდა იყოს, ეს კათოლიკე იქნება, პროტესტანტი იქნება, ეს იქნება სხვადასხვა სექტანტი თუ სხვა, უნდა გავარკვიოთ ერთი რამ. ერთი კრიტერიუმია შეფასებისა აქ. შენ რასაც ლაპარაკობ, პირველ, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და მე-21 საუკუნემდე ლაპარაკობდა ვინმე ამას? კაი, ბიბლია რო ესე ამბობს კი? მაგრამ ამ მუხლებს შენ რო ასე მარტავ, ვინმე შენამდე პირველ, მეორე, მესამე საუკუნეში რო კითხულობდა იმავე წმინდა წერილს, ვინმე ასე მარტავდა? და ადამიანი ამბობს, ყველა შემთხვევაში იტყვის. ეს არის შემფასებლური შკალა, რასაც ქვია. ის ამბობს, მე არ მაინტერესებს ეს როგორ იგებდნენ, მე ვიცი წმინდა წერილი და ასე შემდეგ. აქ უნდა დასრულდეს ჩვენსა და მის შორის ურთიერთობა. იმიტომ რომ ჩვენ სულ სხვადასხვა ფასეულობებზე ვსაუბრობთ. პროტესტანტული აზროვნება იწყება მე-16 საუკუნიდან. მანამდე ამბობენ, იყო უხილავი ტაძარი, უკაცრავად, ეკლესია უხილავი იყო, ստომილებაში იყო ყველაფერი. და მარტინ ლუთერმა გამოაღვიძა ეს მე-16 საუკუნეში და ჩამოყალიბდა ხილული ეკლესია ჩვენი. 50-იანელები, ბაპტისტები და ასე შემდეგ, უამრავი დაყოფა. აი პავლე მოციქულის აშკარა სიტყვები. ჩვენ ვართ გამართლებულნი რწმენით და მშვიდობა გვაქვს ღმერთთან ჩვენი უფალ იესო ქრისტეს მიერ, ანუ მისი დამსახურებით გვაქვს ეს მშვიდობა, ჩვენით კი არა. მისი დამსახურებით. რთული ადგილია. ვინც პატრისტიკას არ იცნობს, პატრისტიკა არის მამათა სწავლება. მართლმადიდებლობა არის მამათა, როგორც 60 ქულო, ასევე მამათა სწავლების. მქონე, ამიტომ ვართ ჩვენ მართლმადიდებლები. კრიტერიუმი ეს არის ჩვენი შეფასებისა. მღვდელი ან რომელიმე ერის კაცი, როდესაც წმინდა წერილზე საუბრობს, იმით ფასობს მხოლოდ, თუკი წმინდა მამებიდან საუბრობს. მე მინდა და მე გამომეცხადა და მე ხილვა მქონდა კი არა. შენ უნდა ლაპარაკობდე წმინდა მამების განმარტების თანახმად. ეს მუხლი იქნება სახარებისეული, პავლე მოციქულისა, ურთულესი, თუ კიდე სხვა ტრადიციული ჩვენთვის წმინდა წერილისეული წიგნებიდან. საიდან როგორი მდგომარეობაა ზოგადად ეს პროტესტანტებზე ვთქვი ჩვენ, მაგრამ საიდან წამოვიდა ეს პროტესტანტული ხედვა ამ, ესე ვთქვათ, რწმენით გამართლებასთან დაკავშირებით? ისინი პირდაპირ გეუბნებიან, რწმენა არის კრიტერიუმი ყველაფრისა. საქმეები საჭირო არ არის, იმიტომ რომ რწმენით გავმართლი ჩვენ. აგერ პავლე მოციქულთან წერია. მორჩა მეტი განმარტება, მეტი ჭკუა არ აჭირდება ამას, მათი თქმით. მაგრამ ჩვენ ვეკითხებით კიდევ ერთხელ. შენ რასაც ლაპარაკობ, რომელი წმინდანი ამბობს ამას? მითხარი. წმინდა მაქსიმე ამსარებელი ამბობს, წმინდა დამასკელი ამბობს, გრიგოლ ღვთისმეტყველი, ვინ იოანე სინელი ვინ ამბობს ამას? არა, ნუ ბიბლია ესე ლაპარაკობს. ეს არის ლიტონის სიტყვები. ესეთ კაცს არაფერი არასოდეს არ დაეჯერება, როგორი გარეგნული განათლებაც არ უნდა ქონდეს მას წარმოჩენილი ჩვენს წინაშე. ეს არის პირწავარდნილი პროტესტანტობა. მაგრამ საიდან წარმოიშვა ეს გაგება ასეთი პროტესტანტული? კათოლიციზმისგან წარმოიშვა. კათოლიკებს ეს დიდი ისტორიებია, ამას ვერ მოვყვებით, მაგრამ ძალიან ზოგადად რო შინაარსობრივად დავყოთ და გავიგოთ. იმაში კათოლიციზმი, როდესაც გამოეყო მართლმადიდებლურ სწავლებას და ეკლესიას, ეს არის მე-11 საუკუნე, შემდგომ ყალიბდება ასეთი სწავლება პროტესტანტობაში ინდულგენციების შესახებ. იცით ეს ტერმინი, უხეშად რო ვთქვათ, ფულით ყიდვა ცხონებისა, ან ფულით ყიდვა კეთილი საქმეებისა. კათოლიკური სწავლების თანახმად, მათი დოგმატია ეს, როდესაც ადამი დაეცა, მან ღმერთი განარისხა პირდაპირი მნიშვნელობით. ისე კი არა მეტაფორულად, როგორც ჩვენ ვამბობთ, რომ ღმერთი განრისხდა ჩემზე, ესე კი არა, პირდაპირი მნიშვნელობით. ამიტომ მამა ღმერთი იყო განრისხებული კაცობრიობაზე, ვიდრე ქრისტემდე. ქრისტემ მოიტანა მსხვერპლი, დააკმაყოფილა მამის მრისხანება, სატისფაქტიო, ესეთი ლათინური სიტყვაა, და საქმე აღასრულა, ესე იგი, მისცა თავისი თავი. შესაბამისად კათოლიკები ამბობენ, ჩვენი ვალდებულება თითოეული კათოლიკისა, მათი გაგებით, არის ერთადერთი, რაც შეგვიძლია მეტად დავაკმაყოფილოთ მამა ღმერთის მრისხანება. ქრისტემ ზოგადი გამოსყიდვა კი მოახდინა, მაგრამ მე რო ცოდვას ჩავდივარ, ამბობს კათოლიკე მრევლის წევრი, მე ამით ღმერთს განვარისხებ. ამიტომაც, რომ დავაკმაყოფილო იგი, მისი მრისხანება, მე უნდა დავაგროვო კეთილი საქმეები. პირდაპირ მნიშვნელობით უნდა დავაგროვო კეთილი საქმეები. ეს ლოცვითი საქმეები იქნება, მოწყალებითი საქმეები იქნება თუ სხვადასხვა, პირდაპირ როგორც აგური ედება აგურს და შენდება შენობა, ასე აგროვებენ კათოლიკები დღესაც ამ კეთილ საქმეებს. ესე იგი, კეთილი საქმეებით ხდება ჩემი აწონ-დაწონვა ღვთის წინაშე. მაგრამ თუ არ მეყო, აი ადამიანმაც ჩაიდინა ცოდვა, მღვდელმა უთხრა, ააშენე ეკლესია და გეპატიება, ეს დაკმაყოფილების საპირწონეა, ესე ვთქვათ. გააჩნია როგორი ცოდვა გაქვს. მაგალითად, თუ შეიგინე 200 უფალო შეგვიწყალი უნდა თქვა და თუ გადაწონის, მაშინ ესე ვთქვათ, გაბათილებული გაქვს ეს ცოდვა კათოლიკური სწავლებით. ესე იგი, კეთილი საქმეების მოგროვება ხდება. მაგრამ ადამიანმა ვერ მოასწრო, დაუშვათ აღსარება უთხრა კათოლიკე მღვდელს და მისცა სატისფაქციო, ანუ დაკმაყოფილების საშუალება, რომ ღმერთი დაეკმაყოფილებინა, მაგრამ ვერ მოასწრო, გარდაიცვალა. მაშინ რა ხდება? მაშინ მიდის ჯოჯოხეთში, უფრო სწორად განსაწმენდელში. მაგრამ იქაც დღეებია, ნუ ეს დიდი ამბებია, მაგრამ ძალიან ზოგადად. ყიდულობს მისი ახლობელი ინდულგენციას. ეს არის შემოკლებითი დღეები განსაწმენდელში. განსაწმენდელიდან არასოდეს აღარ მიდის ჯოჯოხეთში ადამიანი. განსაწმენდელი იმიტოა, რომ განიწმინდოს, პირდაპირ სამოთხეში მიდის. მაგრამ რითი ცხონდება, კი არ ცხონდება მათი გაგებით, რითი იმკვიდრებს ღვთის სასუფეველს. კეთილი საქმეებით, რომელიც დააგროვეს სხვებმა. ფრანჩესკო ასიზელმა, ტერეზამ და მათი წმინდანები ვინც არიან. აი ეს ინდულგენცია არის ეკვივალენტი კეთილი საქმეებისა. მე ვიყიდე შენგან, მე არ მყოფნის, ჩემი ცოდვას ვერ გადავფარავ ჩემი საქმეებით, მინდა რომ მომეხმარო. ვყიდულობ რომის პაპისგან ინდულგენციას ან კარდინალისგან, გადავფარე ან ცოტა დამრჩება იქ რამოდენიმე ხანი დავყოფ განსაწმენდელში და მივდივარ სამოთხეში. ვაჭრობის ამბავი, იურიდიული ამბავი, აშკარა კათოლიციზმისა. მარტინ ლუთერი მე-16 საუკუნეში 1517-18 წლები გამოდის ასპარეზზე. კათოლიკე ბერია ეს კაცი. ჩავიდა ერთ-ერთ ადგილას და იქ არის გაქანებული ვაჭრობა ამ ინდულგენციებით. ამით ააშენეს რომის საღდარი და ეს კაპელები და ასე შემდეგ. და ხედავს, რომ ეს ამბავი ხდება იქ. რამოდენიმე ხანში აქვეყნებს თეზისებს ინდულგენციების წინააღმდეგ, სადაც არის პირდაპირ მითითება. ვინ განსაზღვრა, რამდენი კეთილი საქმე უნდა დავაგროვო, რომ გადავრჩე? ვერავინ. თუ ვერავინ ვერ განსაზღვრა, მაშინ მე საქმეები საერთოდ არ მჭირდება. ცელებატი იყო კაცი, მოიყვანს მონაზონ ქალს ცოლად, ექვსი შვილი გაუჩნდებათ ამათ. რატო? საქმეები საჭირო არ არის, იმიტომ რომ ვერავინ ვერ განსაზღვრა ეს საქმეების ამბავი. მე არ ვიცი, როდის ცხონებაში ვარ და როდის არა. შესაბამისად, მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ იმაზე მეც, რაც ქრისტემ გააკეთა. საჭირო რა არის ჩემგან? საჭირო არის ერთადერთი. მე მწამდეს იესო ქრისტე, როგორც პირადი ჩემი მხსნელი. მწამდეს. საქმეები მნიშვნელობა აღარ აქვს საქმეებს. აღარც მონაზვნობას აქვს მნიშვნელობა, აღარც რწმენას უკაცრავად, აღარც მარხვას, არაფერს მნიშვნელობა აღარ აქვს. კი, ცუდი კაცი არ უნდა იყო, მაგრამ რწმენა უპირველეს ყოვლისა. მაგრამ რწმენა უპირველეს ყოვლისა რატო თქვა ლუთერმა? იმიტომ რომ გარანტი უნდოდა ცხონებისა. კათოლიციზმი გარანტს ვერ იძლეოდა. და ამან გარანტი მისცა ყველას. გარანტი რა არის? ერთადერთი. გწამდეს იესო ქრისტე, როგორც შენი პირადი მხსნელი. მორჩა. ცხონებადი ხარ უკვე. უკვე გამართლებული ხარ. ცხონება ესეთი პროტესტანტული ტერმინი არ არის. გამართლებული ხარ ღვთის წინაშე. აი აქედან მოდის რწმენით გამართლება. სუფთა წმინდა წყლის პროტესტანტობა. იურიდიული დამოკიდებულება ღმერთთან დაკავშირებით. აქაც მე თუ მწამს, შენ უნდა გადამარჩინო. ჩემით კი არა, მე როგორ გადავრჩები. მაგრამ თუ მწამს, ჩემი ცოდვები ცოდვებად აღარ არის ჩათვლილი. მე უცოდველი ვარ ფაქტობრივად. უგახცნილესი ვარ, მაგრამ ესეთი დამბადე მე შენ. მე ხომ წამხარ შენ ღმერთო. ამბობენ ესენი. და დღესაც ტენდენცია არის ხშირი, მე რასაც უყურებ, აი ამასთან დაკავშირებული. ეხლა მართლმადიდებლობას როგორ ესმის ეს? მე წავიკითხავ, შინაარსობრივი მოყოლა რო არ მომიხდეს, უბრალოდ წავიკითხავ. ეს გახლავთ, კიდე მეორე ტომი უნდა წამომეღო მე, იმიტომ რომ არ არის საკმარისი, რასაც წავიკითხავ, მაგრამ აღარ იქნება საჭირო, იმიტომ რომ შინაარსობრივად გეტყვით, შეგიძლიათ თქვენ თვითონ წაიკითხოთ ის, ესე ვთქვათ, შრომები, რომელსაც მართლმადიდებლები ვიყენებთ ჩვენ. ფილოკალია. ეს არის ხუთტომეული, ეს არის მეორე ტომი. ფილოკალია რა წიგნია? რატოა ავტორიტეტული წიგნი ახლა ეს? ხუთი წიგნია ეს. მეოთხე საუკუნიდან ვიდრე მეთოთხმეტე, მეთხუთმეტე საუკუნემდე დაწერილი არის შეგროვილია უფრო სწორად წმინდა მამათა შრომები. ანტონი დიდით იწყება და მთავრდება გრიგოლ პალამას მოწაფეებით. ეს არის მეთოთხმეტე, მეთხუთმეტე საუკუნე. ესე იგი, თითქმის 10 საუკუნოვანი ტრადიცია მართლმადიდებლობის შეკრებილია ამ წიგნებში. იოანე სინელს აღარ ვახსენებ და აბა დოროთეს და კიდე სხვა ასკეტ მამებს. ამ ტომებში შესულია უამრავი წმინდანი. როგორც მოგახსენეთ, ანტონი დიდი, მაკარი ეგვიპტელი, უამრავი ასეთი უდიდესი სახელი. აი მეცხრე საუკუნის მოძღვარი რას წერს ამ საკითხთან დაკავშირებით და მერე გავმარტოთ შეძლების დაგვარად. ვინმეს რო აინტერესებდეს იმ წყაროსაც მიუთითებ, ეს არის წმინდა თეოდორე ედესელი, მეცხრე საუკუნის მოძღვარი, შრომას ქვია ასე, 100 ფრიად სული სარგებელი თავი, მეორე ქვეთავი. გვერდი არის მეთერთმეტე. აი რას ამბობს მოძღვარი. ისევე, როგორც კეთილი საქმე მართალი სარწმუნოების გარეშე აღსრულებული ყოვლითურთ მკვდარია და უმოქმედო, ამგვარადვე, რა თქმა უნდა, მხოლოდღა სარწმუნოებაც სამართლიანობის საქმეთა გარეშე ვერ გამოგვიხსნის ჩვენ საუკუნო ცეცხლისაგან. ვინაიდან უფალი ამბობს, ვისაც ვუყვარვარ მე, იგი დაიცავს ჩემს მცნებებს. ამიტომ, თუკი გვიყვარს უფალი და გვწამს მისი, ვესწრაფოთ მის მცნებათა აღსრულებას, რომ მივაღწიოთ საუკუნო სიცოცხლეს. ეს არის წმინდა თეოდორე ედესელი. გაცილებით უდიდესი მოძღვარი, მასზე დიდი, წმინდა მაქსიმე ამსარებელი. მაქსიმე ამსარებელის ცნობილი შრომიდან ოთხასეული სიყვარულის შესახებ. განგებულებითი თავებიც აქვს მაქსიმეს და არის ოთხასეული სიყვარულის შესახებ. აი ერთ-ერთი ქვემუხლი, შეიძლება ითქვას, პირველი ასეულიდან, ოთხასეული ხო არის და პირველი ასეულიდან 55 თავი, გვერდი უფრო სწორად, ქვეთავი არის 39. მაქსიმეზეა საუბარი. შენ ნუ იტყვი ლიტონ რწმენას უფალ იესო ქრისტეს მიმართ ძალუც მაცხოვნოს მე, ვინაიდან შეუძლებელია ეს, თუკი მისდამი სიყვარულსაც არ მოვიპოვებ საქმეთა მიერ. ხოლო რაც შეეხება ლიტონად მორწმუნეობას, თვით ეშმაკებსაც წამთ და ძრწიან. იაკობ მოციქულის მეორე მეცხრამეტე. მესამე, რომელიც არ წამომიღია, ეს არის პირველ ტომში ოღონდ. იყო ასეთი მონაზონი, მარკოს მონაზონი და შრომა აქვს ფილოკალიაში შემავალი, ასეთი დასახელება. ვინც ფიქრობს, რომ საქმეთა მიხედვით ცხონდება. ანუ რას ამბობს წმინდა მოძღვარი? ვინც ფიქრობს, რომ საქმეთა მიერ ცხონდება, ის შეცდომაშია. და პროტესტანტებმა თუ წაიკითხეს, აგერ ჩვენებური კაცი გამოჩნდა, როგორც იქნა მეხუთე საუკუნეში. მეხუთე საუკუნის მოძღვარია. მაქსიმი არის მეშვიდე, თეოდორე ედესელი არის მეცხრე, მარკოს მონაზონი არის მეხუთე საუკუნის მოძღვარი და შინაარსობრივად ასეთ რამეს ამბობს. როგორც მონა საკუთარი საქმეებით ვერასოდეს ვერ გათავისუფლდება მონობისაგან, ასევე ვართ ჩვენც. ჩვენ ვმოღვაწეობთ, მაგრამ გათავისუფლება ღვთისგან არის დამოკიდებული ჩემი. მადლია ღვთისა, საჩუქარია ღვთისა, ცხონება. მართლმადიდებლობას, ესე იგი, მაშასადამე როგორ ესმის ეს? საქმეები კი არ აცხოვნებს კაცს და რწმენა კი არ აცხოვნებს კაცს, ცალ-ცალკე აღებული. რწმენა გამოხატული საქმეებში და საქმენი რწმენაში გამოხატული. ანუ სხვაგვარად რო ვთქვათ, როდესაც მე რწმენა მაქვს ღვთისა, მე საქმეებს რატო ვაკეთებ სიკეთის საქმეებს? აი მაგალითად, რატო უნდა ვიყო კაცთმოყვარე ადამიანი სხვებისადმი? კათოლიკი იტყვის, იმიტომ რომ ეს საქმეა, ეს უნდა დააგროვო, ტყუილია, მარკოზი იტყვის, მონაზონი. სხვა მამებიც იტყვიან, ტყუილია. აბა მაშინ როგორ? შენ კაცთმოყვარეობას რო აკეთებ, სიყვარულს რო გასცემ, მოწყალებას რო გასცემ, სათნოებითი ცხოვრებით თუ არ ცხოვრობ, ანუ შენი თვისება თუ არ ხდება კაცთმოყვარეობა, მოწყალება, მოწყალე თუ არ ხდები შენ თვითონ, ან მოსიყვარულე, მაშინ, აი ეს უკვე შეიძლება გადაჭრით ითქვას, სათნოებებით გააწორთნილი გონება, სხეული და სული თუ არა გაქვს, ვნებებისაგან დაცლილი თუ არა ხარ, აი მაშინ მსგავსი ღვთისა ვერა ხარ. და თუ ესია, აი მაშინ ვერ ცხონდები. კი არ ვაგროვებთ ჩვენ აქ კეთილ საქმეებს. და რწმენა მაქვს და ნაშველი მაქვს, ამას კი არ ვლაპარაკობ ჩვენ. ჩვენ ორივეს ვაფასებთ, იმიტომ რომ განუშორებელია ერთი მეორისაგან, როგორც მაქსიმი ამბობს, როგორც თეოდორე ედესელი ამბობს. და უამრავი, რომელსაც ვერ ჩამოვთვლით, იმიტომ რომ ეს აკადემია არ არის და სტუდენტები არ ბრძანდებით აქ. უამრავი წყაროა. კლემაქსი იოანე სინელისა გადავსებულია ამით. ვნებებისაგან დაცლა, კეთილი საქმეები რა საჭიროა? ვნებებისაგან დაცლა და კეთილი საქმეებით ამის დაფარვა. ოღონდ კეთილი საქმე ჩემი ბუნებისეული მდგომარეობა უნდა გახდეს. მე უნდა ვხდებოდე ისეთი, რა საქმესაც მე ვაკეთებ. ამას ქვია საქმეები და რწმენით გამართლება და ესე კი არა, რაც იურიდიული არის და მოგახსენეთ კიდეც. სათნოებებით ცხოვრება. მართლმადიდებლობა ამბობს სათნოებებით ცხონდები შენ. იმიტომ რომ ღმერთის მსგავსი ხდები კაცი. და ეს სათნოებები რწმენითა და საქმით კეთდება მხოლოდ და მხოლოდ. არც კეთილი საქმე, ათეისტია კეთილ საქმეს აკეთებს, ვერ ცხონდება. იმიტომ რწმენა არა აქვს ამ კაცს. რწმენა აქვს, როგორც პროტესტანტობა ამბობს. საქმეები არა ჭირდება, მსგავსი ღვთისა ვერ ხდები. ვინ გასწავლა ეს ერთი მოძღვარი მითხარი? მე პირადად ვეტყვი იმ პროტესტანტებს, ვინცაც დაუშვათ არ იციან, წაიკითხონ მარკოს მონაზონი, ვინც ფიქრობს, შრომას ქვია, ვინც ფიქრობს, რომ ცხონდება საქმეების მიხედვით, სად შეგხვდებათ ის, რასაც პროტესტანტები ლაპარაკობენ. თითქოს პროტესტანტული ყაიდის ნაშრომი უნდა იყოს. ალბათ ამათ არ წაუკითხავთ ეს და თორემ მოიყვანენ იქიდან ციტირებას, მაგრამ ვერ მოიყვანდნენ თავის სასარგებლოდ. იმიტომ რომ მსგავსი რამ იქ არ წერია. და ეხლა დავასრულებ. ყოველთვის, რასაც ჩვენ წმინდა წერილში ვკითხულობთ, ყოველთვის მართლმადიდებლები იმიტომაც ვართ, რომ უნდა ეყრდნობოდეს ჩვენი ლაპარაკი, ქადაგება, დარიგება თუ რწმენა ზოგადად, ცხოვრება, რწმენითი ცხოვრება, წმინდა მამათა გამოცდილებას. და თუ ეს ესე არ არის, ილაპარაკე ბატონო რამდენიც გინდა. ოღონდ შენ ნუ იტყვი რომ მე ვარ მართლმადიდებელი კაცი. და თუ მართლმადიდებელი არ არის, მაშინ დასაჯერებელი და ავტორიტეტი საერთოდ არ არის ის ადამიანი ყოველ შემთხვევაში ჩემთვის. ძალიან მოკლეა ასეთ ადამიანთან საუბარი. დავასრულოთ, იმიტომ რომ შენ სულ სხვა გზით მიდიხარ. მე სხვა გზა მაქვს არჩეული. აი ეს არის და ეს. რომელი წმინდანი ამბობს ამას? და კონტექსტი მნიშვნელოვანია აუცილებლად. შეიძლება ესეც ხდება ხოლმე, რომ წმინდა მოძღვარი ერთ რამეს ამბობს და შემდგომ იმის შესავსებად ამბობს სულ სხვა რამეს. კონტექსტია მთლიანობაში მნიშვნელოვანი. ესეც კიდე სხვა საკითხია. ასე რომ აი ესეთი მდგომარეობაა მართლმადიდებლობის წიაღში. ორივე მნიშვნელოვანია, ოღონდ კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავ. ორივე მნიშვნელოვანია არა იმ კუთხით, რაც ერთი მხრივ კათოლიციზმშია დაგროვება, არა მეორე მხრივ, რაც პროტესტანტობაშია მხოლოდ რწმენა. ამ კუთხით არა. რწმენა საქმეებში და საქმეები რწმენით გამტკიცებული, რომელიც შობს ჩემში სათნოებას, ღვთის მსგავსებას ჩემში. აი სათნოებების გარეშე ადამიანი ვერ ცხონდება. ჩემი სიტყვები არ გეგონოთ. გადავსებულია ეს წიგნები, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ. და არა მხოლოდ ეს. სათნოებების გარეშე, აბა როგორ ფიქრობთ, ათონის ბერები და ამხელა ტრადიცია და მოღვაწეობენ, ზოგს კუჭი აქვს დაავადებული მარხვით. პროტესტანტები იტყვენ, სულელები არიან კაცო ესენი. რა რეებს აკეთებენ? მაგრამ მამებმა იციან, რომ ბრძოლა ეშმაკთან ხდება ვნებების გავლით. ვნებებია ეშმაკები. და პროტესტანტობას ვნებები არც ესმის, ეს კატეგორია საერთოდ რა არის. და სათნოებებიც არ ესმის შესაბამისად. რაზედაც დგას მთელი მართლმადიდებლობა. ვნებების დამარცხება, სათნოებების აღზევება. და რატო? და რითი ხდება? რწმენითა და საქმეებით. არ ვიცი, რამდენად ცხადად ვთქვი სათქმელი მაპატიე თუ რაღაცა ვერ ვთქვი, მაგრამ მართლმადიდებლობა გამიჯნულია ამ ყველაფრისაგან. დაგლოცოთ ღმერთმა და გული გონიერი მოგვცეს უფალმა. ჯვარი გეწეროთ..